PMG. Project Irsis investor ma kompaniya ma Georgiam Tbilisi Urbanu Forumze sakutari khedobi tsarmoadgna. Tu rogori gegmeba samshneblo protsesebis ganutareba im regulatsiebis gatvalisinebet rats Tbilisi ganashenianebis tu sva mimartulebebit mimdinareobs. Kompaniis sazogadobastan urtiertobis samsakhuris menedjerma Keti Pachuliam tkvarom developerebma sakutari khedobi dedakalakshi arsebul urbanul gamotsoebs unda moargon, rasats as Georgia Tirsis kompleksis parkrebshi akhortseleps. Tbilisi Urbanul sakitkhebze ghonisieba financialis organizebit chedga. Developerები მომრავი გამოწვევის წინაშე დგანან, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, როდესაც აქტიურად განიხილება რეგულაციების საკითხი, ზოგი შედის ზალაში და ზოგიც მალე შევა ზალაში. Ფიქრობ, რომ ერთადერთი გამოსავალი არა მარტო სამშენებლო რეგულაციების, არამედ საბანკო რეგულაციებისა არის ის, რომ მომხმარებელს კომპანიამ შესთავაზოს უამრავი პროდუქტი, რომელიც იქნება ამ რეგულაციებზე გათვლილი და ამ რეგულაციების გათვალისწინებით, ანუ ახალი რეალობის გათვალისწინებით. Ჩვენ ასე გვაქვს დაგეგმილი ჩვენი პროექტი, ასე ვავითარებთ ქალაქის კონცეფციას. Და მომხმარებლის პოზიტივით სახეზია ჩვენთან ყოველი მეოთხე მომხმარებელი, რომელიც მობრძანდება ყიდულობს ბინას.